დაუბრუნდით ჩვენ პირდაპირ ეთერში სტუმრებთან ერთად ბატონი დათო ზურაბიშვილი პოლიტიკოსი და ბატონი დიმიტრი შვერიძე ისტორიკოსი. მოგესალმებით ისტორიულ დღეს. მე მაინტერესებს დავიწყოთ თქვენი პირადი მოგონებებით, როგორ გახსოვთ ეს დღე და რას ნიშნავს ზოგადად თქვენთვის 26 მაისი. ბატონი დათო, თქვენგან დავიწყოთ. რას უნდა ნიშნავდეს ახლა? ხადი, ეს არის მნიშვნელოვანესი პრესასაუნი, საერო პრესასაუნი, ჩვენი 26 მაისი დამოუკიდებლობის დღე. ეს მე პრინციპში გავიზარდე საბჭოთა კავშირში ძირითადად, აი ეს თარიღი იყო შეგნებულად მიჩქმალული, მივიწყებული და იყო პერიოდი, როდესაც არ აღნიშნავდით. არა, არა, იყო პერიოდი, ძალიან დიდი ხანი პერიოდი იყო. ისე გავიზარდეთ, რომ ეს არ აღინიშნებოდა ოფიციალურად არსად და ამაზე რაღაცა ამერიკის ხმას და რადიო თავისუფლებას რომ უსმენდით ხოლმე, იქიდან ვიგებდით, რომ რაღაც ამდენი არსებობს. პირველი ასეთი, აი მე რაც მახსოვს და ძალიან კარგად დაამახსოვს, და იყო 1988 წელი, როდესაც უკვე ეროვნული მოძრაობა დაიწყო რაღაც და მაშინ მოხდა აღნიშნა, აი მოხდა რომ გამოსვლა ხალხის ახალგაზრდები ძირითა სტუდენტობა მარტო ის სერიოზული ის იყო, მაშინ მახსოვს აი ტელეკონი რო იყო იქ რესტორანი, აი იქ მოხდა. კარეთა არ მოგწე საშუალება, მაშინ პოლიცია არ მოგწე საშუალება და ასე თქვა ეს ახალგაზრდობა შეგვეკა მთლიანად იმ პერიკოში. მაგრამ იქ მე რაღაც იყო გამოსლები, მე რამ კოსტავა გამოდიოდა, სწორებული სხვები გამოდიოდნენ, ეს ეროვნული მოძრაობის ლიდერები და რომ ძალიან ესე იგი და აი კიდე რომ გამოვედი მახსოვს კარგად და გარშემო მოიყვა აი რამდენიმე ეს მილიცია ერქვა მაშინ პოლიცია და ესეთი კორდონები 1 2 3 4 ბევრი და იმის იგი კიდე ხალხი იყო რომელიც მოსული იყო ასე თქვა და შეიძლება ქართული მილიცია ამ პერიოდში და აპრილის დროსაც და ნოემბრის შემშილობის დროსაც იქცეოდა ძალიან კორექტულად. ის ძალიან ისეთი სიტუაცია ხაზე გასასვლელი. მაგრამ ეს ძალიან კურიოზული მომენტად ჩამჩა, მე მინდოდა და აღნიშნა ახლა, რომ ესე ეს ჩავატარეთ ეს დღე, გამოვედით რაღაცა ვიძახეთ, რომ გავუმართლოს დამოკიდებლობის საქართველოს, აი ხასიათზევარ და მინდა შეშვანდეს გაერთიანებული იყო მოძოს. აკეთილი გუნდა და ესტონები. სპეციალურად ეპროდუქცია იყო რომ ესტონები დაკეთდეს, ბარზე დამუშავდა. და მოლოს რა ცასტონა საქართველოს ქატომღა წაღმოჩნდა რესტორანი, სადაც იყო და იქ რაღაცა აღიდიშა, ეს მასურდა ყველაზე იმად, იმიტომ რომ ვიდეოდიც დამოუკიდებლობისკენ. ძიტრაკოს ეს ნელ-ნელა მოხდა თავიდანვე ეროვნული მოძრაობის პერიოდში, მახსოვს რაღაც ახალგაზრდები ჯობია, ძირითადად იყო ახალგაზრდები. მე მას ვიყავი 30 წლის და თავიდანვე უნდა ძალიან მოხუცი, როცა უყურებდი იმას, იმას იყო და იმენად სტუდენტობა იყო, ძირითადად იყო უბრაზდაობის სკოლის მოწაფეები იყვნენ, სწორედ აი მოედანზე თავრობის ასაკთან კლასელები. ძირითადა ჩემი ქონდა ნოემბერში სიცივე იყო, თბილი და გადასაფარებლები რომ იყო ეს მომენტი, წმენის მომენტი, რა თქმა უნდა, რაღაცა ოცნაირად აი ეცერა სადღაც ეს ისტორია, ეს ძალიან ისეთი უცნაური პერიოდი, რაღაცა იყო ესეთი გამცდა, ესეთი არაცნობიერი, შეიძლება რომ არა ძალიან დიდი ეპოქა დავდება და იწყება ჩეშმარიტად გაერთიანებული იყო საქართველო. მე მაგდებს ეს შეგდება და მე რა მახსოვს ისიც რომ ალექსანდროვის ბაღშის ნოემბერი იყო, იყო კოცონები დამწებული ხდებოდნენ, ადამიანები ხამი არტოებდნენ, არ მიდიოდნენ და სხვათა შორის ქურდობა იყო შეწყვეტილი. არა, ეს ნუ კრიმინალი იყო, თვითონ კრიმინალი იყო, ნოუზი ეს ნოემბერში დაახლოებით. კი, აბსოლუტურად მართალი ბრძანეს, რომ იჩქმალებოდა როგორ დონეზე განაპო კაციგნებში არ იწერებოდა ტელევიზია არ გამოსცემდა. მოსახლეობის აბსოლუტურმა უმრავლესობამ არ იცოდა ეს დღე საერთოდ თუ არსებობდა. საოცარი ამბავია, მე ხა ისტორიული დავამთავრე, რა ჩვენ დამოუკიდებლობის დღე 26 მაისი რო იყო, ავიგეთ პირველ თუ მეორე კურსზე. ისე გავიარეთ ეს ისტორია, ნუ გასწავლინე საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ისტორია, საბჭოთა კავშირის ისტორიას. მესამე კურსზე, ეს არის 1970 თუ 11, გამოვიდა წიგნი ერთი შესანიშნავი ქართველი ისტორიკოსის უშანგის სიგამონიჩის გამახსოვრება თქვენ, სადაც საოცარი სიმართლით იყო დახატული აი პირველი რესპუბლიკის რეალობა. ეს წიგნი ცარიზმი მას ცენზურას გაეპარა რაღაცნაირად, ხო ხდება ეგეთი რაღაც. და აზრზე რომ მოვიდნენ, მე შეწყვიტეს გაყიდვა, მაგრამ ასე საერთოდ არის საუბარი. მე რომ ხო ანუ სულ ამოღებული იყო თუ რაღაცა განსხვავებული იყო?
ცალი გაი 1000 ცალი გამოვიდა საერთოდ 500 გაიყიდა და ეს 500 ამოიღეს მაღაზიებიდან მე საბედნიეროდ იმ დროს იმ მომენტში ახმეტაში ვიყავი ექსპედიციაში და ახმეტის მაღაზიაში ვიყიდა ეს ციგნი იქიდან გავიგეთ იქიდან გავაგებინე ჩემ კურსელებს მე მგონი საერთოდ ფილოლოგებმა ჟურნალისტებმაც და მე ესე როგორც ბრძანეთ ჩუმათზე იმოვდით ხოლმე ჩვენთვის სუფრულები შეხვედრებზე და ასე შემდეგ და ასე აი სიმბოლიკაც ის რომ ქართულ სახელმწიფოს ჰქონდა მაშინ გერბი ჰქონდა დროშა ჰიმნი და ეს იყო რაღაც რა აი დამოუკიდებელი სახელმწიფოების ატრიბუტიკა სრული ესეც იყო ყველანაირად აი მიჩუმადებული მიჩუმალული რომ ეს რაღაცა არ გაგეგონდა რაღაცა ეს არ ქონდა არ წოდნოდა ხო აი ისე ეს გამოვიდა მე გამოჩნდა პროტოკოლი ნეგატიურად ჭკვიანი ხალხი იყო ბოლშევიკები ესე იგი იყვნენ რას გულისხმობთ ისინი სპეციალურად აკეთებდნენ როდესაც მოსახლეობა და საზოგადოება დაივიწყებდა ამ თავის ძირფას დღეს და საერთოდ ისტორიულ თარიღებს და ისტორიული მახსოვრება დაეკარგებოდა მაშინ ესე იგი ჩვენ აი მანქურთებს და ემსგავსებოდით ეს დრო არც ისე შორს იყო რომ აა ეს ცნობილი მოვლენები რომელმაც მიხსნა აი ამ და სხვათა შორის არა მარტო ბოლშევიკებს და დაიწყოს რუსეთის იმპერიაც ტრადიციულად რა თქმა უნდა ყველაფერს ქართულს ახშობდა რა თქმა უნდა საკვარტო ავტოკეფალია საკვარტო მონარქია ფესკები გადაგვიღებს მიუხედავად იმისა რომ ერთ მოწმუნეერი იყო და ჩვენ ხელშეკრულებით გავერთიანდით მათთან ჩვენ 200 წლოვანი სახელმწიფოება გქონდა დაკარგული საქართველოს კი რა თქმა უნდა დიდი ხნის სახელმწიფოება იყო და სად შეიძლებოდა მომხდარიყო მეორე სხვა ქვეყანაში რომ დაპყრობის დღე იყო საზეიმოდ გამოცხადებული 25 თებერვალი აი ეს რაღაცა ეს აბსურდია აბსურდი იყო თუმცა კარგად მახსოვს ეს მომენტი საერთოდ მაინც ქართველებს ვერ გაითავისა საზოგადოება არ გაითავისა ეს 25 თებერვალი ეს არ იყო დღესასწაული ისევე როგორც თქვა იგივე სერგო ჯორინგიზე რომელიც შემოუწყო მაშინ მეტერტეთი არმიას მაინც იყო უფრო მოღალატი სინონიმი და რაღაც ეს ჩვენ ბავშვობაში ვაცხოვრობდა რაღაც ესეთი იყო 25 თებერვალი არ უყვარდათ ხა სტალინის მიმართ სიტყვაზე იყო რაღაც სხვა დამოკიდებულებები რაღაცას ასე უყურებდა რაღაცაზე ჯორინგიზის მიმართ იყო ცალსახად უარყოფით რატო ხაც ანუ ეს მაინც ვერ მიიღო თანაც სხვადასხვა დაზრი ილიას ყველობაში მის მონაწილეობის ასე რა თქმა უნდა ეგა უკანასკნელი ნერვით რა ქვია ნაშრომებით საბოლოოდ გადასტუმდა გადასტუმდა რომ მონაწილეობა მიიღებდა სოციალ-დემოკრატები იღებდნენ მონაწილეობას სამწუხაროდ ნუ ბოლშევიკურ დაზრდილის რა თქმა უნდა ეს მომენტი რომ აი რაღაცნაირად აი მიევიწყებინათ ხალხისთვის და ყველიყო მიჩუმატებული აი ბატონო სწორად ბზანა ეს არ იყო შემთხვევით ეს იყო გააზრებული იმიტომ რომ როდესაც იცი შეგვეყანეს ქონდა სამწლიანი დემოკრატია ქონდა დროშა ქონდა გერბი და რაღაც სახელმწიფო ეხა მე ყველა დასვამს ამ კითხვაზე კი მაგრამ რატო არ შეიძლება რომ ეხლაც იყოს არა რატო უნდა იყოს სხვა სახელმწიფო შემადგენლობაში როცა მაგ უკვე მეტუმეტე საქართველოს საკმაოდ საუკუნოვანი ისტორია სულ ქართული სახელმწიფოს ისტორია ქართული სახელმწიფოებრიობის და ბრძოლის ამდენი ომების და ამის მერე წარმოქმნია თანამედროვე სახელმწიფოებო და თურმე რა ისე თქვა მინდა რომ ეხლა კადრებს ხედავთ იმ პერიოდისას ზეიმია ქართული ჯარია და მაშინდელი ევროპის როლზე წინდა რომ ვილაპარაკოთ რა. გერმანია აქტიურობდა იმ პერიოდში განსაკუთრებით, რომელი რა ინტერესი უნდა ქონოდა მას. ინტერესი ჩაუბრული ეს რა. მაშინ დინარო და პირველი მსოფლიო ომი და მთელი მსოფლიო ომი. გადანაწილებაზე გერმანიის დაჯგუფება და მეორე, ნუ რუსეთი მეორე გამოვიდა ომიდან, ბრიტანეთი, საფრანგეთი. აი ომის პერიოდში ფაქტობრივად დამთავრებული არ იყო, როდესაც ჩვენ დამოუკიდებლობა მოაღწია. ძალიან დიდი საშიშროება იყო თურქეთს არ დაერთხა თანხმაუნდა და აი სწორედ მაგ საშიშროებამ გამოიწვია თურქეთი და უბრალოდ მაშინ ოსმალეთს ეძახდნენ, გერმანია მოკავშირეები იყვნენ და ჩვენმა შესანიშნავმა მაშინ პოლიტიკურად პროფესიონალი პოლიტიკოსები იყვნენ, გაითვალისწინეს აი საშიშროება და უკავშირდნენ გერმანიის მხარეს, რომელსაც საქართველოს შეიძლება ითქვას რომ აი უსი вот чаварес картона политикошенна შემოუშვესა გერმანიისათვის ძალიან დიდი უპირატესობა იყო იმიტომ რომ ფრონტებზე ძალიან დიდი უპირატესობას მოიპოვებდნენ და გერმანია შემოვიდა ესე იგი და დაუპირისპირდა კი არ ორი კი არ დაუწყო უბრალოდ გერმანელ ჯარისკაცები ჩააყენეს საქართველოს სამსაზღვრო და ოსმალები უკვე ვერ ესროდნენ თავის მოკავშირეებს არა ამან გვიხსნათ ისტორიული პოლიტიკური ოკუპაციისა და მეცნიერებს ბატონ ზურაბაველიშვილი იყო აქეთ ძალეს აქტიურად ჩართული ასე რომელი ქართული ისტორიკოსი და სხვათა შორის აი მაშინდელი გერმანიის სარდალს ამ ამერიკოკასიაში ვინც იყო
საფრანგეთ კავკასიაში გერმანიის წარმომადგენელი ოტო ფონ ლოსოვი თავს ეკეგან. ის მას ძალიან დიდი წვლილი აქვს საქართველოს დამოუკიდებლობაში, იმიტომ რომ ადამიანს გარდა იმისა, რომ რაღაც გამოდიოდა რაღაც სამხედრო პოლიტიკური ინტერესები და გულწრფელად გახდა საქართველოს გულშემატკივარი, ქვეყნის გულშემატკივარი და იქ ბერლინში და გერმანიაში აგზავნი და მე წერილებს აღარ დაგეჟებს, რომ მოეხმაროთ ამ ქვეყანას უნდა ხელი შეუწყოთ რაღაცა და უკვირდათ კიდე რა დაემართა და ვაცხოვრთ. იქამდე აი როგორი წინა პერიოდზე მინდა უდნაო ხაზი გავუსვა. სხვათა შორის არსებობს ეგეთი ჩანაწერები, როდესაც უნდა შემოსულიყო წითელი არმია საქართველოში, ხო? რომ თვითონ ლენინიც კი წერს, როგორც მე ვიცი, როგორც გაგებული ვარ საკითხური, რომ ვერ პოულობენ საყრდენს აჯანყებისას კომუნისტების, იმდენად ძლიერი იყო სოციალ-დემოკრატების და აი ამ ფრთის გავლენა ქართულ საზოგადოებაზე, რომ ვის დავეყნოთო. და საკმაოდ სერიოზული ჯარი ყავს საქართველოს, დიდ პრობლემას აწყობს. იქებს ხელი როგორც ისტორიკოსი. აბსოლუტურად მართავს ბრძანებთ, ესე იგი სოციალ-დემოკრატებს პრეცედენტო გავლენა ჰქონდა საქართველოს მოსახლეობაში და თვითონაც ნეოჯორდანიას რუსეთის იმპერიის მასშტაბით ყველაზე ერთ-ერთი დიდი პარტია ყავდა თავისი წევრები, 80000 კაცი ყავდა აი ამ თავის პარტიაში. ხოდა აი ლენინთან დაკავშირებით, ლენინს არ ეცით არ უნდოდა ახლა ევროპასთან გართულება, ზედმეტი გართულება და თითქოს ისე აჩვენებდა თავს, რომ თითქოს საქართველოს დაპყრობა არ უნდა. ამიტომ სტალინს და ორჯონიკიტეს აღალებდა რომ რეაქტიურად. ამიტომ რეაქტიურად ბოლომდე. ეს იყო ის პარტია, რომელიც არ იყო მომხრე საქართველოს დამოუკიდებლობის. სამწუხაროდ ესეც მართალია, იმიტომ რომ მთელი ამ 900-იან 900-იან წლების მანძილზე სოციალ-დემოკრატები, ქართველი სოციალ-დემოკრატები იყვნენ რუსეთის სოციალ-დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. მათ მხოლოდ 1918 წელს, აი ჩვენ დამოუკიდებლობის გამოცხადების მერე განაეყო ქართული ნეოჯორდანიას პარტია, აი რუსულ პარტია. რამდენად მზად იყო, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. ეს მალე დაკარგვა თავისუფლების ხوار იყო მიზეზი იმაში, რომ მზად არ იყო მიიღო თავისუფალი რესპუბლიკა ინდროინდელ პარტიას, მოსახლეობას უფრო მეტად ალბათ შეეძლო, მაგრამ აუცილებლად ჭირდებოდა რაღაცა საყრდენი პოლიტიკური საქმე, რომელიც გაუძღვებოდა სწორი გზით. იცით რა, ჟორდანიას თავის მემუარებში ერთი უცნაური ეპიზოდი ხსენებს, რომ 22 მაისია თუ 23. უკვე ჰაერში პრიალებს ის, უნდა გამოაცხადოთ დამოუკიდებლობა. გერმანელები გვირჩევენ, გვაჩქარებენ. მაგრამ ჟორდანია ასეთ რაღაცას წერს, რომ ჩვენ კი მზად ვიყავით, უკვე მოვენჟადეთ უკვე რაღაცის ამ განვეცხეთ დამოუკიდებლობის გამოსაცხადებლად, მაგრამ ჩვენი მუშათა კლასი და გლეხობა, რომელიც ჩვენ მოყვებოდა, იმან არაფერი არ იცოდა ჩვენი გადაწყვეტილების შესახებ და ამიტომ ორ დღეშიო სასწრაფოდ დავგზავნეთო ჩვენი ემისრები, პარტიის წევრები, რომ ესე იგი განეწყოთ დამოუკიდებლობისათვის და მზად შეხვედროდნენ მოსახლეობა, მზად შეხვედროდა დამოუკიდებლობას. მაგრამ ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, მე არ მინდა ისე გავიგოთ ჩემი სიტყვები, რომ საქართველოს მოსახლეობა ძალიან აბსოლუტურად თავისუფლებისათვის იბრძოდა. პრობლემა შემთხვევაში დაწყვეტინეთ იგივე თვითონ ჟორდანიას, რა თქმა უნდა, ხა ის უფრო მეტად გულისხმობდა თავის პარტიის აქტივისტებს, ალბათ თავის პარტიაზე ლაპარაკობდა. ჩვენ მოსახლეობა თვითონ სამოქმედებლობა ჩვენ შესანიშნავი პარტიები იყო მაშინ, ეროვნული დემოკრატების პარტია, სოციალისტ ფედერალების ფედერალისტების პარტია. ცოტა გავლენა სოციალ-დემოკრატებისა მაინც იყო ბევრად მეტი. კიდე პარლამენტში 90% იყო ამ წარმოდგენილი. ეროვნული საკითხი პირველ პლანზე ჰქონდათ ხარისხი აყვანელი აუცილებლად და მთელი ათეული წლების მანძილზე სწორედ ამ პოლიტიკური პარტიების მეთაურობით და ხელმძღვანელობით მიმდინარეობდა ბრძოლა თავისუფლებისათვის. ამას ძალიან არსებითი მნიშვნელობა აქვს და მე მინდა ცოტა ასე შემწყნარებულად მოექცეთ სოციალ-დემოკრატებსაც, იმიტომ რომ იმ 3 წლის მანძილზე მათ მოსალოდნელზე ბევრი გააკეთეს. ანუ განაციონალება, განაციონალისტება, გაპატრიოტების პროცესი გაიარეს, ევოლუცია. ისიც რამე თქვენთვის როგორც პოლიტიკოსის და თქვენთვის როგორც ისტორიკოსისთვის ერთ ეგიო შეკითხვა დავსვა და მაინტერესებს თქვენი აზრი. აი პოლიტიკოსის აბსოლუტურად დავუშვათ თვალთა ხედვით და თქვენი როგორც ისტორიკოსის რა მოხდებოდა აი 2007 წლის მერე, რომ არ შემოსულიყვნენ წითელი არმია
საქართველო საიწავედა. მე ვფიქრობ რომ ახლა ეროკავშირის ერთიანი ისტორიული და პოლიტიკური ეჭვარ მეპარება, იმიტომ რომ აი ჩვენ ცოცხალი მაგალითი გვაქვს წინ ჩვენგან განსხვავებით, ჩვენ სამი წელი ქონდა რა დავდეს პირელისის ქვეყნებს, სამივე ქვეყანას ეს დამოუკიდებლობა ქონდა მეორე მსოფლიო ომის დასაწყისამდე, სანამ სტალინის ჯარები შევიდოდნენ იქა. 20 წელი დამოუკიდებლობის დიდი სკოლა გაიარეს მათ და უკვე შექმნეს თაობა, უკვე თაობები რო გამო ისამაც ინსტიტუციები ყალიბს სხვა ინსტიტუციური მიხსენება და სამწლიანი პერიოდიც კი ჩვენთვის იყო დიდი რამე რომ სამწლიანი პერიოდი გვაქვს და იმასთან მაგვაქვს დრემდე ხო აი პრევანდელი სახელმწიფო ბრიობის და როცა ეს 20 წელი და 30 წელი გრძელდება ხო და ჩვენ სახელმწიფო ინსტიტუტები ყველანაირი მენტალობა შეიძინეს სახელმწიფოებრიო იგივე თქვა ბალტიისპირეთში თქვა როდესაც აი უკვე პერესტროიკის პერიოდი დაიწყო და დაიწყო საბჭოთა სისტემა მრყვევა უამრავი ადამიანი იყო რომელსაც ის ახსოვდა ეს პერიოდი დამოუკიდებლობის უფრო მეტიც საელჩო ჰქონდა არ გაუქმებულა თქვა ლიტვის და ლატვიის და ესტონეთის საელჩო ამერიკის შეერთებულ შტატებში მთელი 1945 წელს როცა ისე ბატონო რაის განსახორდია საქართველოს თავისუფლება მე მგონია მე თვითონ ვიყავი ამ დროს ერთ-ერთი მონაწილე ამ უდიდესი ფაქტის და მახსოვს რომ პრინციპში ქართველი ერი მზად იყო ამ თავისუფლებისთვის ამ დროს ერთი ნიშნის ქვეშ იყო გაერთიანებული ასაკის განუცხოვრებლად სხვადასხვა და აი ამ სასულ გადავხედოთ ამ თვალსაზრისით რა ხდება ამ დღიდან შემდგომ საქართველოში უნდა გახდეს ყოველთვის და ეს ვიცით რა თქმა უნდა რომ 6 მაისი არ არის მარტო პირველი რესპუბლიკის დღესასწაული და მაშინდელი დამოუკიდებლობის ეს გულისხმობს 9 აპრილსაც და საერთოდ ზოგადად დამოუკიდებლობის დღეა ასე რომ ესე იგი როდესაც ჩვენ 6 მაისს ვიცენებ ჩვენ აუცილებლად 9 აპრილს ვიცენებ ისრაც იმყოფა ამ საერთოდ დამოუკიდებლობის დღეა რა თქმა უნდა უნდა ვთქვა რომ მაინც აი 6 მაისის დამოუკიდებლობის და იმ სახელმწიფოს ფაქტობრივად პირველ კონსტიტუციაში რაც ჩაიდო რაღაც მომენტები რაღაც დებულებები თქვა იგივე დემოკრატია თქვა იგივე პროდასავლური ორიენტაცია ევროპაზე ორიენტაცია ეს თანასწორობა თავისუფლების იდეალები ეს იდეალები ხელისუფლება საერთაშორისო თავისუფლება ის ემიგრაციაში აგრძელებდა მოღვაწეობას და რეალურად მეც გამსახურდნენ დაიბრუნა ის თავისუფლება ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება ეს იყო საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა ეს ხაზგასმულია იქ და თანაზიც არის ხაზგასმული რო ჩვენ არ სამართალ მომკვიდრე პირველი დამოუკიდებლობის ბატონო დიმიტრი ისგან შედგებოდა ეს დამოუკიდებლობის აქტი და რა ჩაიწერა ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტში ძალიან საინტერესო დოკუმენტია და სუარი აი მინიატურა საიდანაც უნდა დაინახო მთელი პირველი რესპუბლიკის რეალობა ეს სუ 7 პუნქტისაგან შედგება ეს აქტი დამოუკიდებლობის აქტი და აი მე შემიძლია ჩამოვთვალო უბრალოდ თანამდებობა შეიძლება დავარღვიო პირველი პუნქტი სუვერენობა დამოუკიდებლობა და 17 წლის მერე აღვადგინეთ დამოუკიდებლობა მეორე რაც ყველაზე მთავარია და ცენტრალური ჩვენი ქვეყანა არის ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრივი სისტემა არის დემოკრატიული ფორმა მარადიული ეს სიტყვა ჩაწერილია ესე იგი ასე რომ ისინი რაღაც სოციალიზმზე და ესეთ რაღაცებზე კი არ ფიქრობდნენ სოციალიზმი საერთოდ არ არის ნახსენები იმიტომ რომ ეს უნდა მომხდარიყო ევოლუციურად ჯერ კაპიტალისტური სისტემა დემოკრატია აღშენებულიყო და მეორე ნენელ რეფორმების აი როგორც ევრო სოციალისტები იქცეოდნენ მიტერანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და იქით ბრივილი ბრანტი გერმანელი და ასე შემდეგ. და ჟოლდენი გავიარა როცა ეს საბუთი დავინახე ეკრანზე რა. ხო. და გარდა ამისა ესე იგი ეროვნული უმცირესობები ერთ-ერთი პუნქტი იყო ძალიან დიდი ყურადღება ექცეოდა და შესანიშნავად იყო მოგვარებული. მეორე მშვიდობიანი ურთიერთობა როგორც ახლო მეზობლებთან ასე შორეულ მეზობლებთან ეს ბატონო ჟორდანიას ტექსტიც არის რომ საქართველოს აბსოლუტურად ყველა ქვეყნის მიმართ გამოხატავს თავის მშვიდობიან დამოკიდებულებას და ეს ფაზა ცოტა იმის მომგვრელია ახლო და შორეული მეზობლები ანუ ისინი მეზობლები არიან რა ვთქვა ბრიტანეთი და ასე შემდეგ და პოლიტიკური თავისუფლებები საერთოდ ყველა ერისა და ყველა ადამიანისათვის ნახსენებია აგრეთვე ადამიანის უფლებები
თითქოს შორეული დროა, მაგრამ უკვე ფიგურირებს ეს. ერთ-ერთი ყველაზე დემოკრატიული ის, ასე ვთქვათ, კანონმდებლობა და კონსტიტუცია იყო იმ დროს. ეს ფრაზაც მინდა გაოსახაზია, სხვა დროს მოხდა, ამ აქტში არ არის, როდესაც პირველად დეფაქტო დამოუკიდებლობა გწნო ევროპამ, მაშინ დიდი საზეიმო სხდომა მოეწყო დამფუძნებელი კრების და იქ განაცხადა ჯორდანიამ, მე ვიტყოდი ისტორიული სიტყვები, რომ ჩვენს წინაშე არის დილემა, დასავლეთი თუ აღმოსავლეთი. ჩვენ უხოხმა, ამაზე ხოხმანი არ შეიძლება, ჩვენი არჩევანი მუდამ იყო დასავლეთი და მუდამ იქნება დასავლეთი. ეს მე მგონი ხაზგასასმელია. აბსოლუტურად ხაზგასასმელია, ზუსტად ასე ვთქვით, ყველა საქართველოს მოყვარული ქართველი. ჩვენო დასავლეთის იმპერიალისტები გვიჩვენია აღმოსავლეთის ფანატიკოსებს. ბაიტაშორის გამოჩენებების დიდგორის ბრძოლაში ნიშანდობლივი იყო ევროპელების არსებობა საბრძოლოდ. პირველი ფაქტია, როდესაც დასავლელები იღებენ, არა, პირველი ფაქტი არ არის, ჯერ კიდე რომის დროს რომაელების მოკავშირეები ვიყავით, მაგრამ დიდგორის ომში 200 შეჯავშნული რაინდი იღებენ, რომლებიც შევიდნენ და პირველი რაინდი მაშინ იყო აი როგორც დღევანდელი ბოევიკები, დადგენილია რომ ბოევიკი 12-15 მოწინააღმდეგეს უნდა უმკლავდებოდეს. ეს იყო რაინდი, რომელიც იყო მოკლედი ჯავშანში შეასრულებული იდიოტა და უკნიდან მოყვებოდნენ მშვილდოსნები, რომლებიც იცავდნენ, რომ უკან დამთავრდასმა ამომხდარიყო ამ რაინს. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო, თქვენ გთხოვთ, რომ დარჩეთ ჩვენთან ერთად გადაცემის შემდეგ ნაწილშიც, იმიტომ რომ განმოგვიწევთ რკო ისტორიულ ექსკურსს. დაუბრუნდებით რამდენიმე წუთში და უკვე ჩვენი ქვეყნის ეროვნულ სიმბოლოს. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ სიმბოლოს დღეს. ადლოთ შეგილოცავთ. რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით.